მადლობა მარიამ ადამიანს სრულიად ფორმაშია და არჩეულებრივად გამოიყურება და სრულად დაუბრუნდა მშობლიურ გუნდს. საშემოდგომო სეზონს ხსნის და სატელევიზიო მიმოხილვებით გვბრუნდება ჩვენი პარტნიორი და მეგობარი ევა ბოჭორიშვილი, ჩვენი დილის გამორჩეული რესპონდენტი. მადლობა რომ ხართ კვლავ ჩვენთან ერთად. ერთი რაც შემიძლია ევა გადავხედო არის ის, რომ 2018 წლის პირველ 8 თვეში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვის შესახებ ინფორმაცია ჩვენ გარკვეულწილად უკვე გავაცანით, მაგრამ აი ექსპორტის მაჩვენებელი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით არის 27%-ით გაზრდილი, იმპორტის 21%, სავაჭრო ბალანსი მაინც არ გვაკმაყოფილებს. ყოველ შემთხვევაში იმედია მარტო მე არა ვარ ესეთი გამორჩეული. თუმცა რემიტენსები და უამრავი სხვა თემა, რაზეც გვერდის საუბარი. როგორ დაისვენე? კარგად, ხო? ერთმანეთში გავცვალეთ ინფორმაციები და აღმოჩნდა რომ ყველაზე დაღლილი მე ვარ. ესე ჩანს, უკვე ესე. კარგი, რა ჩანს 8 თვის მონაცემებით და გაძლევს თუ არა საბოლოო ჯამში ევა უკვე 8 თვის მონაცემები ეგრეთ წოდებულ ტრენდებზე და მიმართულებებზე ვისაუბროთ. რა ახდა კალტენტაგატის პროგნოზებიდან, რაც ცალსახად შეგიძლია თქვა როგორც გამოკვეთილი და რა არის კიდე პროცესში, ასე ვთქვათ, დაგვირვების. როგორც თქვი გიორგი, შევაფასებ 8 თვის სავალუტო ნაკადებს, რა სიტუაცია გვაქვს საქონლით ვაჭრობაში, ფულად გზავნილებში და ასევე დავამატებ ტურიზმს, რომელიც ხა არ არის მოხვედრილი ამ კვირის გამოშვებაში, მაგრამ მნიშვნელოვანი კომპონენტია საგარეო შემოსავლების კუთხით. ეხლა რო შევხედოთ ჩვენ 8 თვეში კვლავ მაღალი დისტემპები გვაქვს, 8 თვეში ექსპორტი გაზრდილია დაახლოებით 27%-ით, ფულადი გზავნილები დაახლოებით 18%-ით და ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები უკვე არის 2 მილიარდ 200 მილიონი დოლარი, ეს არის დაახლოებით 22%-იანი ზრდა. თუმცა ეხლა თუ შევხედავთ ჩვენ დინამიკაში, ის რაც ხდება ჩვენ მეზობელ ქვეყნებში და ამ შემთხვევაში გამოვყოფთ თურქეთს, აი აგვისტოში უკვე ასახულია ეს თურქეთის გავლენა. აი თქვათ ექსპორტის ტემპი არის შენელებული, დაახლოებით 30%-ის ფარგლებში რო ქონა, ახლა არის აგვისტოში ექსპორტი გაზრდილია 16%-ით, ფულადი გზავნილებიც ან დაახლოებით 20%-თან ახლოს იყო ეს ტემპი და ფულადი გზავნილები არის 11%-ით გაზრდილი. აგვისტოში და აქ ძირითადად გავლენა აქვს თურქეთიდან მიღებული შემოსავლების კლებას. აქამდე არ ჩანდა ესე მკვეთრად ციფრებში. აგვისტოში ფულადი გზავნილები თურქეთიდან დაეცა 25%-ით და ექსპორტი შემცირებულია თურქეთის მიმართულებით დაახლოებით 28%-ით აგვისტოში. ხა, ამ შემთხვევაში ჩვენ რა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვთქვათ დივერსიფიცირებულია ეს სავალუტო ნაკადების წყაროები საქართველოსთვის, თურქეთის გავლენა არ არის მასშტაბური და აკომპენსირებს მაგალითად სხვა ბაზრებიდან გაზრდილი შემოსავლები. ფულად გზავნილებში რასაც გამოვყოფდი არის ის, რომ მნიშვნელოვანი ტემპით იზრდება ფულად გზავნილები ევროკავშირიდან და ევროკავშირის წილი მთლიან გზავნილებში, წელს არის მნიშვნელოვნად გაზრდილი დაახლოებით 25%-ის ფარგლებშია, მაშინ როდესაც პირველად ხდება მე მგონი წელს არის, რომ რუსეთიდან ფულად გზავნილები დაახლოებით 30%-ის ფარგლებში მეყეობს და ზოგიერთ თვეში არის უფრო ნაკლები. ეხლა ისევ დაუბრუნდები საგარეო ვაჭრობას და რა ტენდენციები აქვს მნიშვნელოვანი. ბოლო 2 თვეა თუ არ ვწდები, აზერბაიჯანმა დაიბრუნა დომინანტური პოზიცია ჩვენ ექსპორტში, ბოლო რამდენიმე წელი აღარ იყო დომინანტი, რუსეთის ბაზარმა ჩაანაცვლა, თუმცა ეხლა ჩვენ უკვე წელს ვხედავთ, რომ აზერბაიჯანი გადავიდა ექსპორტში ისევ პირველ ადგილზე და ეს ძირითადად განპირობებულია მანქანების რეექსპორტის ზრდით, იქ სიტუაციის დასტაბილურებამ. არ დაბრუნებია იმაჩვენებელს რეექსპორტის იმაჩვენებელს არ დაბრუნებია, თუმცა მნიშვნელოვანიც დაგვაქვს მანქანების რეექსპორტში და რო შევხედოთ ჯამურად ჩვენი ექსპორტის ძირითად კატეგორიებს, თითქმის ყველა კატეგორია, რაც არის სპილენძი, ფეროშინათმობები, მანქანები, ღვინო, წყლები და ასე შემდეგ, ზოგიერთი რეექსპორტი აქედან, ზოგიერთი საქართველოში წარმოებული, ყველა კატეგორია მნიშვნელოვნად იზრდება, ოდნავი კლება არის მედიკამენტების ექსპორტში. ახლა რო შევხედოთ იმპორტის კატეგორიას და დიდი ინტერესი არის ამ ეტაპზე მაგალითად თურქეთიდან ყველას მოლოდინი აქვს, რომ თუ ეს ლირის გაუფასურება მნიშვნელოვნად გაზრდის თურქეთიდან იმპორტი. თუმცა ახლა რო შევხედოთ, ხო ჯამურად იმპორტი გაზრდილია, მაგრამ თურქეთზე მეტად იმპორტი არის გაზრდილი რუსეთიდან და ჩინეთიდან. ის მოთხოვნა რაც არის ეკონომიკაში, ეს ზრდის იმპორტს და ძირითადი კატეგორიებიდან აქაც ყველა მიმართულებით გვაქვს ზრდა, ეს გამოწვეულია როგორც შიდა მოთხოვნის გააქტიურებით, ასევე იმით, რომ მსოფლიო ბაზარზე ფასები გაიზარდა, მაგალითად ნავთობის შემთხვევაში ერთადერთი კატეგორია, სადაც გვაქვს კლება 8-ში, ეს არის ტელეფონების იმპორტი, დაახლოებით 20%-იანი
ვარდნა არის და ეხაც ახალი iPhone-ის გამოსვლის პირობებში ალბათ სავარაუდოდ ეს კატეგორიაც მოიმატებს დავველოდოთ რა მოხდება. ეხლა ჯამურად რომ შევაფასო სიტუაცია, ანუ 8 თვეში ამ საგარეო შემოსავლებამ მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინეს ეკონომიკურ ზრდაზე, 7 თვის მონაცემით გვაქვს ჩვენ დაკორექტირებული ზრდის მაჩვენებელი, ეს არის 5.3%, როგორც იცით, მეორე კვარტლის ზრდა საქსტატმა კლების მიმართულებით მნიშვნელოვნად დააკორექტირა. ჩვენი ეკონომიკური ზრდის პროგნოზი არის 5.4% წელს, რომელიც ანუ შაშა-ნოემბერში გავაკეთეთ ეს პროგნოზი და ამ ეტაპზე ჩვენ ვფიქრობდით, თუ გახსოვს ვიძახდი, რომ ვფიქრობდით ამ პროგნოზის გადაგვეხედა, თუმცა ივნис-ივლისის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი იყო მნიშვნელოვნად შენელებული, 4%-ის ფარგლებში იყო, თუ გახსოვს და ჩვენ მაჩვენებელს ვინარჩუნებთ, ანუ 5.4 და აგრეთვე შეგახსენებთ, რომ IMF-მაც და ეროვნულ ბანკმაც გაზარდეს მნიშვნელოვნად ის პროგნოზი წელს 5.5%-მდე და ჩვენ ისე ვინარჩუნებთ, ანუ 5.4%-ს. ამ ეტაპზე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ნეგატიური გავლენა, რასაც შეიძლება ველოდოთ თურქეთიდან, თუ გაგრძელდა ის მერყეობა, რაც არის საფინანსო ბაზრებზე, საქართველოს გადმოეცემა, თუმცა ანუ ის რომ ეს დივერსიფიცირებული გვაქვს ჩვენ ეკონომიკური კავშირები და საგარეო შემოსავლების, ანუ თითქმის მე-13 შემოვდის ევროკავშირიდან, ეს მნიშვნელოვნად გაანეიტრალებს და ანუ იმიტომაც ვინარჩუნებთ ჩვენი ეკონომიკური ზრდის პროგნოზს 4%-ზე. ანუ დამატებით ხა რაც კვირის მიმოხილვა შეიძლება და უნდა დავამატო, ეს არის ეროვნული ბანკის ინტერვენციები. წინა კვირაში ეროვნულმა ბანკმა შეიძინა $10 მილიონი და ჯამურად ანუ 9 ინტერვენცია განახორციელა წელს და დაახლოებით $103 მილიონი შეავსო რეზერვები. ანუ რეზერვები ხა ეს მარტივი საზომი რო არის, რომ 3 თვის იმპორტზე მეტი უნდა გქონდეს, ამას აკმაყოფილებს ჩვენი რეზერვები დაახლოებით $3 მილიარდი, თუმცა არის სხვა უფრო კომპლექსური მაჩვენებლები, რომელიც ანუ IMF-თან შეთანხმებულ პროგრამაშია და იმ მაჩვენებელს ჩამოვრჩებით და ერთ-ერთი ეროვნულ ბანკს გეზირო შეავსოს რეზერვები და შეინარჩუნოს ადეკვატურ ნიშნულზე. ეს არის ის, რაც შემიძლია ხა გითხრათ თავარ მაჩვენებლებზე და მომავალშიც გავაგრძელებ სტუმრობას და გაგაცნობთ სიახლეებს. ეს პირობა იყო. ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსმა, გახსნა უკვე სეზონი. ისე ვრჩებით გალტენ ტაგარტთან ერთად და ვაგრძელებთ საქმიან ეთერს. ამჯერად გოგა მელიქიძეა, საქმიანი მაყურებლებისთვის მთავარი მთხრობელი. საკმაოდ საინტერესო ამბებია, რასაც გუშინ გადავხედე. Dow Jones-ის სამრეწველო პროდუქციის ფასების ინდექსმა მიმდინარე წელს ისტორიულ მაქსიმუმს უკვე მეორედ მიაღწია. მსოფლიოში ყველაზე მსხვილმა ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის ინდექსმა 26,000-იან ნიშნულს პირველად 2018 წლის იანვარში გადააჭარბა. მაქსიმუმი თუ არ ვშტები 26,616 26 იანვარს მიაღწია. ეგეც მახსოვს იმის გამო, რომ ბევრი 26 იყო. შემდეგ დაიწია მარტში 23,523-მდე, მაგრამ ისევ ზრდის მიმართულებით შეიცვალა. აგვისტოში 26,000-იან ნიშნულს ისევ გადასდა, 21 სექტემბერს კი მორიგი რეკორდი მოხსნა. ახლა ვერაფრით გამოვტოვებდი ამ ამბავს და დარწმუნებული ვარ, გოგა კიდევ უფრო მეც ვეტყვის ჩვენ გასაზიარებლად, მით უმეტეს წინაკვირა ჯამში რაღაცა სტაბილურობით და ზრდითაც გამოირჩეოდა მსოფლიო ბაზარზე. გოგა, დილამშვიდობის და წარმატებულ ეთერს გისურვებ. დილამშვიდობისა გიორგი მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. შენ საკმაოდ კარგად შეაჯამე ამერიკაში საფონდო ინდექსების პერფორმანსი, მოდი ოდნავ დეტალებს მოვყვები. ამერიკაში გასული კვირა საკმაოდ კარგი იყო, განსაკუთრებით Dow Jones ინდექსისთვის დაახლოებით 2%-ზე მეტით გაიზარდა Dow Jones ინდექსი, ისეთი მსხვილი ინდექსის როგორც Dow Jones-ია, ესეთი მაღალის და კვირის მანძილზე საკმაოდ კარგია. Dow Jones-ი წლის მანძილზე გაზრდილია 8.5%-ით, ოდნავ უფრო მეტით, S&P გაზრდილია 9%-ზე მეტით, ხოლო ოდნავ შემცირდა NASDAQ-ი დაახლოებით 0.2%-ით, ნუ შეიძლება ითქვას, არ გაიზარდა და დაახლოებით 7%-ზე მეტს დასაჩვენებს წლის თვალსაზრისით თუ შევხედავთ. ძირითადად ამერიკაში საფონდო ინდექსების და რამაც განაპირობა ერთი სხვი არის ის, რომ ეს თქვა საპროცენტო განაკვეთი გაიზარდა და ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებ, საპროცენტო განაკვეთი გაიზარდა და ეს რაღაც მომენტში დააწვა, ესე ვთქვათ, გამოიყენებ ინგლისურ ტერმინ growth აქციებს, რომლებიც სწრაფად იზრდებიან აქში და ფასში და ინვესტორებმა ძირითადი არჩევანი გააკეთეს უფრო ესე ვთქვათ ღირებულების აქციებზე და განსაკუთრებით ფინანსურ სექტორზე, იმიტომ რომ განძილი საპროცენტო
საპროცედურო განაკვეთი პირველ რიგში დადებითად აისახება ესე ვთქვათ ფინანსურ ინსტიტუტებზე, ხოლო გაზრდილი საპროცედურო განაკვეთი მოლოდინის და საპროცედურო განაკვეთის ზრდის დააწვა ისეთ აქციებს, რომლებიც სტაბილურ დივიდენდს იხდიან, ვთქვათ კომუნალური კომპანიის, კომუნალურ სექტორში მომუშავე კომპანიები, უძრავი ქონების ესე ვთქვათ სექტორში მომუშავე კომპანიების აქციებს დააწვა ძირითადად. რაც შეეხება სხვა ამერიკაში განვითარებულ მოვლენებს, გასული კვირის რო შეება ჩვენ ვიცით, ტრამპმა გაუზარდა ჩინეთს 10%-ით ესე ვთქვათ 200 მილიარდი დოლარის ღირებულების იმპორტზე ტარიფი. ამას ერთის მხრივ ინვესტორები ელოდებოდნენ, რომ გარკვეული დაწოლა უნდა განეცადა საფონდო ბაზრებისთვის, მაგრამ საკმაოდ სწორად იყო აღნიშნული ეკონომისტების და ინვესტორების მხრიდან, რომ ეს იმდენად ბაზრის მოლოდინებში იჯდა, რომ ამას ესე ვთქვათ განსაკუთრებული დაწოლა აღარ განუცდია, უფრო მეტი სამშაბათის ვაჭრობაზე საფონდო ბაზრები საკმაოდ კარგად მოტრიალდნენ და როგორც ჩვენ აღნიშნე, დასაწყისში თავის ისტორიული მაქსიმუმების აჩვენა Dow Jones ინდექსმა და S&P 500-მა. ამას ასევე ემატება ამ დადებითი ფონი, იმიტომ შეიძლება ამ ყველაფერმა, რომ ჩვენ ვიცით, ტრამპმა ორშაბათს ესე ვთქვათ გაუზარდა 10%-ით მხოლოდ იმპორტის ტარიფები და ამან გააჩინა გარკვეულწილად მოლოდინი იმის, რომ ეს არ გაზრდილო 25%-ით და შეიძლება ტრამპმა და ჩინეთის ესე ვთქვათ მთავრობამ დაიტოვა გარკვეული ესე ვთქვათ სიუცე მოლაპარაკებისთვის, რომ ეს 25%-მდე არ გაიზარდოს, თუმცა ამას ძირითადი ეკონომისტები არ იზიარებენ და ის დათქმა, რაც არის, რომ წლის ბოლომდე 25% გახდება, ეს ნამდვილად დიდი ალბათობით ასე მოხდება. რაც შეეხება სხვა მიმდინარე მოვლენებს, ამერიკაში კიდევ უფრო კარგი ეკონომიკური მაჩვენებლები გამოვიდა, მათი უმუშევრობა შემცირებულია ბოლო 45 წლის მანძილზე მინიმუმამდე, 1979 წლის შემდეგ ასეთი დაბალი უმუშევრობა ამერიკაში არ ყოფილა, ამავდროულად ესეთი ინდექსი არსებობს, იქ რეგიონალური წარმოების ინდექსი და ეს ინდექსია საკმაოდ გაზრდილი უძრავი ქონების მიმართულებით აქტიურობაა გაზრდილი, ეს ყველაფერი საკმაოდ დადებითად აისახება ამერიკის ეკონომიკაზე და იმიტომაც ვხედავთ ესე ვთქვათ შეუცვლელად ზრდებს ინდექსებში შეიძლება ითქვას. კიდევ მინდა ასევე შევეხო როგორც დასაწყისში თქვის საპროცედურო განაკვეთის გაზრდას, დღეს და ხვალ არის ფედის მონეტარული პოლიტიკის სექტემბრის სხდომა ჩანიშნული, დიდი ალბათობით ფედი გაზრდის საპროცედურო განაკვეთებს ყოველ შემთხვევაში ამას ელოდება ბაზარი, სწორედაც ამიტომაც დავინახეთ ჩვენ ამერიკის 10 წლის სახელმწიფო ობლიგაციებზე 3.10%-ზე გაზრდილი საპროცედურო განაკვეთი გასული კვირის ვაჭრობაზე 5 შაბათს დაახლოებით 3.10%-ზე ავიდა ეს მაჩვენებელი და პარასკევს ოდნავ დასტაბილურდა და ინვესტორები და ეკონომისტები საკმაოდ სწორად მოელოდებიან, რომ ფედი როგორც წესი ამას ესე ვთქვათ ჩადებს და გაზრდის მინიმალურ საპროცედურო განაკვეთს. ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. გადავალ ცოტა ოქროზე და ნავთობზე ვიტყვი, ნავთობის ფასი 2.5%-ით გაიზარდა, $60 გადააჭარბა და წლის თვალსაზრისით 17.3% არის გაზრდილი, ერთ-ერთი ყველაზე კარგი ზრდაა, თუ ეს საინვესტიციო კლასებს შევხედავთ, რაც შეეხება ნავთობზე ვთქვი, ეს უფრო სწორად, რაც შეეხება ოქროს ფასიც ოდნავ გაიზარდა, სადაც 0.4%-ით, მაგრამ წლის მანძილზე 7%-ზე მეტითაა შემცირებული ოქრო როგორც წესი საპირისპიროდ ვითარდება S&P 500-თან მიმართებაში და ამიტომ S&P 500 8%-მდეა გაზრდილი, ოქრო შესაბამისად 7%-ზე მეტით არის შემცირებული. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაშიც გასული კვირის მანძილზე დავინახეთ საკმაოდ კარგი ზრდები, ფასიანი ქაღალდების, სტოქ 600, რომელიც ერთ ყველაზე მთავარი ესე ვთქვათ ევროზონის ინდექსია, 1.6% გაიზარდა კვირის მანძილზე სტოქ 600-ისთვის ეს საკმაოდ კარგი ზრდა იყო. სხვა ევროპული ძირითადი ინდექსები DAX 30, CAC 40, FTSE 100, FTSE 250, ყველა მათგანი ევროპული ძირითადი ინდექსები გასული კვირის მანძილზე გაიზარდნენ დაახლოებით 1.9%-ით, თუმცა აღსანიშნავია ის, რომ თუ ამერიკაში წლის მანძილზე ვხედავთ საკმაოდ კარგ ზრდებს და როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, ევროზონის შემთხვევაში ვხედავთ შემცირებებს, საფონდო ინდექსების თვალსაზრისით დაახლოებით 1-დან 2.5%-მდე ევროზონის ძირითადი ინდექსები შემცირებას აჩვენებენ, განსხვავებით CAC 40-ის, რომელიც ფრანგული ინდექსია, ფრანგული ინდექსის დაახლოებით 3.5% არის გაზრდილი წლის თვალსაზრისით, ხოლო დანარჩენი ინდექსები როგორც აღვნიშნე, კლებად ესე ვთქვათ პერფორმანსს აჩვენებენ. ევროზონაში ძირითადი ყურადღება განატანილია Brexit-ი როგორ განვითარდება. ეკონომისტები სამ სავარაუდო ესე ვთქვათ შედეგს აღნიშნავენ. პირველი არის, რომ ბრიტანეთი და ევროზონა ჩამოყალიბდება და გადაავადებენ ესე ვთქვათ თავიანთ Brexit-ის deadlines, შეიძლება ისე ითქვას ვადებს და შეთანხმდებიან უფრო მეტად ჩამოყალიბდებიან სხვადასხვა ხელშეკრულებების მიმართულებით. მეორე სცენარი არის, რომ რეალურად ბრიტანეთი გავა ევროკავშირიდან და მაგრამ თავის სავაჭრო რეჟიმებს და ესე ვთქვათ სავაჭრო ხელშეკრულებებს შეინარჩუნებს. მესამე არის ყველაზე ისეთი ცუდი სცენარი, რომ Brexit-ის საკმაოდ მძიმედ განვითარდება, ბრიტანეთი გავა ევროკავშირიდან, თუმცა მას ესე ვთქვათ იურიდიული სტატუს-კვოც დაერღვევა და სავაჭრო ხელშეკრულებების წევრიც ვეღარ იქნება. ყოველ შემთხვევაში ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, მთელი ევროზონის ესე ვთქვათ ინტერესები გადატანილია Brexit-თან დაკავშირებით.
დაკავშირებულ პროცესებთან. რაც შეეხება აზიაში, იაპონიაში საკმაოდ კარგი ზდები დავინახეთ საფონდო ინდექსების თვალსაზრისით. ნიკეი 225 საკმაოდ კარგად გაიზარდა ფასში, დაახლოებით 3.35% გაიზარდა კვირის მანძილზე. წლის ჭრილში თუ შევხედავთ 4.9%-იანს დასაჩვენებს და განვითარებად ეკონომიკებს თუ შევხედავთ ამერიკის შემდეგ იაპონია ყველაზე კარგი, ესე ვთქვათ, იაპონური საფონდო ინდექსები ყველაზე კარგ პერფორმანსს აჩვენებენ. იაპონიაში კარგი არის ის, რომ კარგი არის, ანუ ყოველ შემთხვევაში ესეთი სიტუაცია გვაქვს, რომ შინზო აბე, რომელიც არის იაპონიის პრემიერ-მინისტრი, კიდევ ერთხელ არჩევს ლიბერალ-დემოკრატიული პარტიის ლიდერად. ეს ნიშნავს, რომ კიდევ უახლოეს 3 წელი შინზო აბე იქნება იაპონიის პრემიერ-მინისტრი. იაპონიის ისტორიას გადავხედავთ, ამ შინზო აბე გამოდის ყველაზე გრძელვადიანი პრემიერ-მინისტრი, ვინც ყველაზე დიდი ხანი შეინარჩუნა ეს თანამდებობა. შინზო აბემ აღნიშნა, რომ იგი ოდნავ შეცვლის ეს ვთქვათ თავის მინისტრების კაბინეტს, მაგრამ დეტალებზე არ უსაუბრია. აღსანიშნავია ის, რომ გასულ კვირას 4 შაბათს შედგა იაპონიაში მონეტარული პოლიტიკის სხდომა, სადაც იაპონიამ თავისი ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელი დატოვა, ანუ იგი მან არ გაამკაცრა ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. ეს ახსნეს საკმაოდ სწორად, იმით რომ მიმდინარე ინფლაცია აქვს დაახლოებით 2%-ზე ოდნავ დაბლა და შესაბამისად ისინი არაპირებენ, რომ ესე ვთქვათ გაამკაცრონ მონეტარული პოლიტიკა და ეს წნეხი გააჩნიონ ეკონომიკაში. ამავდროულად თავიანთ სტეიტმენტში საკმაოდ სწორად უწერიათ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ სოფლიოში იძაბება ესე ვთქვათ სავაჭრო რეჟიმები და ასევე არის ბრეგზიტის პროცესი, ეს ზოგადად შეიძლება გახდეს სოფლიოს ეკონომიკებისთვის ზდას დააწვეს ეს ორი დიდი სოფლიოში ეკონომიკური მოვლენა და აქედან გამომდინარე ისინი არ თვლიან საჭიროებს, რომ უნდა გაამკაცრონ თავიანთი მონეტარული პოლიტიკა, შესაბამისად იგი უცვლელი დატოვეს. რაც შეეხება ჩინეთში, როგორც იქა დავინახეთ საფონდო ინდექსების და ძირითადი ჩინური საფონდო ინდექსი შანხაი კომპოზიტი გაიზარდა დაახლოებით 4%-ით. ჩვენ ვისო წლის დასაწყისიდან დღემდე შანხაი კომპოზიტს ჰქონდა სადღაც 18%-იანი შემცირება, ეს 18%-იანი შემცირება გაინეთა 4%-ით და დღეს ვხედავ სადღაც 15%-იანი შემცირება. ძირითადად რაც განაპირობა ჩინეთში ამ ინდექსის და არის ის, რომ ჩინეთის კაბინეტმა, სახელმწიფო მთავრობამ გამოიტანა ახალი დოკუმენტი, რის საფუძველზე მათ უნდა გადაჭრან ესე ვთქვათ ჩინეთში ეკონომიკური რესეციის პრობლემა და ისინი იძახიან, რომ მნიშვნელოვან თანხას დახარჯავენ იმისათვის, რომ წახალისება მოახდინონ საცალო დანახარჯების ჩინურ ეკონომიკაში და ამან გამოიწვიეს ვთქვათ და ჩინური ინდექსების. ამავდროულად უნდა აღინიშნოს ის, რომ იუენი ჩინეთის ადგილობრივი ვალუტა დაახლოებით 8%-ით დევალვაცია განიცადა, რამაც ამერიკის მიერ გაზრდილი 10%-იანი ტარიფები რაღა დონეზე გაქვით, ანუ თუ ჩინური ესე ვთქვათ ექსპორტი გაძვირდა და იგი 10%-ით ესე ვთქვათ იმპორტის ტარიფები დაედო ამერიკის მხრიდან, მეორე მხრივ მისი ესე ვთქვათ ხარჯების სტრუქტურას ნაწილში უფრო გაიაფთა და ჩვენ ვიცით, რომ დევალვირებული ვალუტა, როგორც წესი ექსპორტის ესე ვთქვათ მეწახალისებას ახდენს. ამ ყველაფერმა გამოიწვია უფრო დადებითი მოლოდინები ჩინეთში და ჩინეთის ინდექსი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ვარდებოდა და როგორც იქნა მისის და დავინახეთ. ამავდროულად აღსანიშნავია, რომ გლობალური ეკონომისტები იძახიან, რომ ეს მაინც ვერ უშველებს ჩინეთის ეკონომიკას და შანსი არ არის ამ ამერიკის ესე ვთქვათ ტარიფების და ჩინეთის ეკონომიკის დაზე გავლენა არ იმოქმედოს. თუ აქამდე მოსულნელი იყო, რომ 6.8% გაიზრდებოდა ჩინეთის ეკონომიკა, ახალდემია, რომ სადღაც 6%-ს შეიძლება ოდნავ აწდეს, თუმცა მოლოდინი არის, რომ ჩინეთის ეკონომიკის დაზე ამას მნიშვნელოვანი ეფექტი ექნება. რაც შეეხება სხვა განვითარებადი ეკონომიკებს, ვიტყვი განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი ოდნავ 2% გაიზარდა, წლის მანძილზე იგი შემცირებული იყო 11%-ით, გასული კვირის დაამეს 11%-იანი შემცირება 9%-მდე, ესე ვთქვათ შეამცირა და მთავარი განვითარებადი ეკონომიკებში ისევ მთავარი როლი აქვს თურქეთს. თურქეთში გასული კვირის ესე ვთქვათ მინიმალური საპროცენტო განაკვეთის დაამრაც 6.25%-ით მოხდა. თურქეთში ლირაში დენომინირებული ფინანსური აქტივები მნიშვნელოვნად უძღეში ჩააგდო. ბუნებრივია, ასევე გასულ კვირას ფინანსთა სამინისტრომ, თურქეთის ფინანსთა სამინისტრომ გამოაქვეყნა დოკუმენტი, რის საფუძველზეც იქ წერია თუ როგორ აპირებენ უახლოეს 3 წელიწადში ესე ვთქვათ თურქეთის ეკონომიკა გამოიყვანონ ამ კრიზისიდან, თუმცა ამას ესე ვთქვათ ეკონომისტებში კარგი გამოხმაურება არ მოყვა, იმიტომ რომ ამ დოკუმენტში დეტალები არ არის ნახსნები, უბრალოდ საუბარია, რომ თურქეთის ეკონომიკა გადავა ფისკალურ დისციპლინაზე, რაც არის ვთქვათ ხარჯების საბიუჯეტო ხარჯების მონიტორინგზე და ამის შეკვეცაზე და ეს მარტო საკმარისი ამ ყველაფერს არ არის საუბარი რა ბედი ეწევა თურქეთის ბანკებში არსებულ ესე ვთქვათ ვალებს, ის როგორ მოხდება მათი რესტრუქტურიზაცია, როგორ მოხდება თურქეთის კომპანიაში კერძო სექტორის მიერ გამოშვებული ობლიგაციების, ლირაში დენომინირებული ობლიგაციების რესტრუქტურიზაცია, ასე შემდეგ როგორ მოხდება თურქეთის ეკონომიკაში კაპიტალის ჩასხმა. ყოველ შემთხვევაში ამ დოკუმენტს ეკონომისტებმა საკმაოდ სკეპტიკურად შეხედეს და ის რომ იქ წერია, რომ უახლოეს 3 წელიწადში თურქეთი ამ რესეციიდან გამოვა, ეს ესე ვთქვათ სტრატეგია
სტრატეგია და ეს გამოსავალი ცოტა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენეს. საკმაოდ საინტერესოა თურქეთში როგორ გამოვითარდება მოვლენები, რამოთი თურქეთი რეგიონის მნიშვნელოვანი ეკონომიკაა და ამოდუად განვითარება და ეკონომიკებში საკმაოდ დიდი წილი მიუძღვის. მადლობა დიდი, ეს იყო გიორგი გოგამელიქიძე.